საფრთხე, რომლითაც საქართველოს ტერიტორიების დიდი ნაწილი შესაძლოა სხვა ქვეყნების მოქალაქეთა საკუთრებაში გადავიდეს. უცხოელებზე მიწის, მიყიდვა, მარტივდება. დანიელი მოქალაქის სარჩელზე, საკონსტიტუციო, სასამართლოს, გადაწყვეტილება, ქართველ, გლეხებს, სასოფლო, სამეურნეო, ტერიტორიების დაკარგვით ემუქრება. ბათუმში გუშინ გამოტანილი განაჩენი უცხოელებს სათესი მიწების დაუბრკოლებლად ყიდვის საშუალებას აძლევს. კანონი, რომელიც სხვა ქვეყნის მოქალაქეებს ამ უფლებას უზღუდავდა, ანტიკონსტიტუციურად ჩაითვალა. საკონსტიტუციო სასამართლო ავალდებულებს პარლამენტს კანონში უცხო ქვეყნის მოქალაქეების სასარგებლო ცვლილებები შეიტანოს. საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ დანიელი ჰეიკე ქრონკვისტის სარჩელის დაკმაყოფილებით საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნობა ძალადაკარგულად გამოაცხადა მიწის საკუთრების შესახებ კანონის სამი ნორმა, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეებს სასოფლო სამეურნეო მიწის ყიდვის უფლებას უზღუდავდა. სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე მოქმედი კანონი პარლამენტმა უნდა შეცვალოს. Мы фикрим, что это момдено мочолис парламентис гасакрудели. Тависсава дарц уцхокосмос мокалакисвис сасусамеурнео мицис флоба ар цармоадгена проблемас ჩვენი კანონმდებლობის მეშვეობით. ახალი მოწვევის პარლამენტის შეკრებამდე საკანონმდებლო ცვლილებას ხელისუფლების მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია ავალდებულებს. აქ შეიძლება მხოლოდ ერთი რეგულაცია, თუ რაღაცის პრივატიზაცია არ გინდა, იმის პრივატიზაცია არ უნდა მოახდინო. ამას არ ჭირდება რაიმე თანხმობა საერთაშორისო ვალდებულებების კუთხიდან. ხოლო ნებისმიერი სხვა შეზღუდვა, ეს არის შეზღუდვა, რომელიც დაწინააღმდეგება საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებებს. ეკონომიკური ექსპერტების მეორე ჯგუფი არ გამორიცხავს, რომ სასოფლო ტერიტორიების დიდი ნაწილი ახლომომავალში ჩინელი, არაბი და ირანელი მოქალაქეების ხელში აღმოჩნდეს. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების არასწორი პოლიტიკის შედეგად ქართველი გლეხი უცხოელ მეწარმესთან მუდმივად არათანაბარ პოზიციაში აღმოჩნდება. ჯობესია გაატაროს ესეთი პოლიტიკა, რაც ადგილობრივ ფერმერებს, ადგილობრივ გლეხებს მისცემს საშუალებას, რომ ის მიწები, რომლებიც ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრების არის, მათ შეიძინონ და მათ აწარმოონ აქ სასოფლო სამეურნეო საქმიანობას. ეკონომიკური თვალსაზრისით გაცილებით უფრო მომგებიანია ქვეყნისთვის, ვიდრე თქვათ ქვეყნის მოქალაქეების მიშეზია. 5200 ჰექტარი მიწით საგარეჯოს რაიონის 4 აზერბაიჯანული სოფელი მეოთხე თვეა უკვე ვეღარ სარგებლობს. საძოვრები და სასოფლო სამეურნეო მიწები, რომლებიც ადრე აქაური მოსახლეობის ერთადერთი საცხოვრებელი საშუალება იყო, ახლა უკვე ირანული წარმოშობის ბრიტანული მოქალაქის საკუთრებაა. ადგილობრივებს აქ გადაადგილებას ეკრძალებათ. იორმუღალოს 4000-მდე მცხოვრებს სოფლის სავარგულები უცხოელმა ფერმერმა ნათესებთან ერთად დააკარგინა. ნათესი ჰქონდა 20 ჰექტარი, სქერი იყო, ხორბალი იყო, სიმინდი იყო. სულ მოხანდის ეს სულ სიმინდი და ნათესი ნაგვეთები. საქართველოს? ზოართ ზალით, მაგრამ ზალით. საერთაშორისო პრაქტიკა მოწმობს, რომ სასოფლო სამეურნეო მიწების უცხო მოქალაქეებზე გასქუსებას ევროკავშირის მთელი რიგი სახელმწიფოები ეწინააღმდეგებიან. სამოქალაქო პროტესტის შესამსუბუქებლად კი საქართველოს ხელისუფლება ქართულ მიწებს ინვესტიციების მოზიდვის საბაბი ჭირს.